Hello everyone! Mă ghe salve bit su quella se sme var mirurat kma unda icit ne quella ze pirvel rikshi Mă ghe salve bit nini shen da qovel tui shen mă ghe salve bit imi toro zalian mi quar khar zalian sa sa uli adamiani khar aseve Ara aseve mi ve Ara aseve mi ve salve bit quella ze chem tui sa o tsar adamiani eus maris tikos datunas iraklis Nelicos, ძალიან საყვარელი ადამიანები არიან და რა თქმა უნდა, მეგობრებო, ასევე ხათუნას თავის ძალიან მაგარი ოჯახით და ასევე ვანო ზურაბაშვილის თავის სუპერ ოჯახით, ასევე შოთა გილიგაშვილის ძალიან მაგარი ხალხი და ყველას მოგესალმებით თქვენი ოჯახებით. დიდი ხანია დავიკარგე, რა თქმა უნდა დავიკარგე, დიდი ხანია, მაგრამ ნუ მოკლედ ძალიან მენატრებოდით მეგობრებო, ვერ ვახერხებდი გადაღებას, იმიტომ რომ ტელეფონი გამიფუჭდა, ეხლაც გაფუჭებული მაგ, მაგრამ რავი, მოკლედ რაღაცნაირად ვახერხებ გადაღებას. ეკრანი გაეთიშა, ანუ სენსორი და ნუ მოკლედ აი ამითი, ანუ პასტით ვაკეთებ ყველაფერს. ესა მოგესალმებით სისოსკო, დიდოსტაც მივესალმებით, ძალიან მაგარ ადამიანებს, ასევე მიჰა ვეგა სანტალოს, ძალიან მაგარი ადამიანები, ჯუბა ქათამაძე, ძალიან მაგარი ადამიანი. ძალიან მაგარი ადამიანი, მართლა. Da, se vechide, ratkma unda, megobrebu, ratkma unda, zantusi, anu daci Davitashvili, ai moklet, auzi o tot camera, saha, auzi o camera, daci Davitashvili, se igi, kide, Sandro Siordie, Sandro Baciashvili, zalian magari, adamiane bihas, zalian magari, nini unapkoșvili, aha. Keti Bocorișvili, Bocora, Nica Bocorișvili, Zan Magari, Tim Santibani, Esanu Costa, Vatsadze, Mogesalme, Bizama, Ozalian, Magaria, da, Schwata, Choris, Minda Gitra, Costa, Roșenu, Iciru, Ratveli, Harda, Cemebi, Ehala, Racha și Suneben, Shaurze, Zalian, Magari. Da, Suneba, Usurot, Imad, da, Elas Gisul, Sadat, Vinci, Suenept, An, Vinci, Ceule, Briot, Soplep și Hartan, Kalakep și Harda, Iseatare, Zabhul, Zan, Magari, Mekidea, Kavar, Sopelși, მოკლედ ძალიან მაგარი გახარებული ვარ და ძალიან მაგრად გიესწრებით მეგობრებო, ძალიან მაგარი მუკბანგით. დღეს გვექნება 11 ასნაკლები, აი ეს. აი ეს მეგობრებო, აი ეს, რა თქმა უნდა. დღეს გვექნება, აი მეგობრებო, აი. აი ამ არაჩვეულებრივი ძალიან მაგარი, აი. ძალიან მაგარი, აი ეს არის მეგობრებო, ძალიან მაგარი პიცის მუკბანგი. Რა თქმა უნდა მეგობრებო, ძალიან ბევრი რაღაცა მქონდა, მაგალითად. მაგალითად ის რო ისა. არ ვიცი. არ ვიცი. არ ვიცი. ხო, ნუ მოკლედ ბაბო იძახის ლიმონათი დაუსხი და ვერ ხვდება ისა ფეიხუას ლიმონათი. ჩვენს ეს ლიმონათი გაგვიწევს მეგზურობას, ძალიან არ მიყვარს ფეიხუა 10 ხილად და 10 ლიმონათად, მაგრამ რა ვქნა, მაღაზიაში ეს იყო. ხოდა ვინც ეხლა ჩემნაირად კარგად მიისტმევთ, ყველას გაგიმარჯოთ ღმერთმა, მადლობა ეგეთი აქტიურობისთვის და რა თქმა უნდა მეგობრებო, ძალიან დიდი მხარდაჭერას გწნობ თქვენგან. აი, ჩვენ უნდა დავასხათ ჭიქაში ლიმონათი და დავიწყოთ ჩვენი მუკბანგი. რა თქმა უნდა მეგობრებო, მე მქონდა პიცი, ისა, მე მქონდა ხინკლის, პილმენის, თევზის, რავი, სუ ეჯერადი სუპის ან დოშირაკის და სხვადასხვა რაღაცების მუკბანგი, მაგრამ კარტოფილისაც კი. Ხო, კარტოფილისაც კი მართალი ხარ. ნინი მითხრა კარტოფილისაო და მართალია ისა. და მაგრამ აი ეს ძალიან მაგარი პიცის მუკბანგი არ მქონია.
და იმედია მოგეწონებათ, და ლაიკეთ, და კომენტარეთ, და ფოლოვეთ, და საბსკრაიბეთ, და კომენტარეთ, ნუ მოკლედ და ფოლოვეთ მეგობრებო. როგორ უნდა გააკეთოთ ფოლოვი? უნდა გლიჯოთ გრილ კნოპკა საბსკრაიბ და აიციოთ ზარი, ასევე გააქტიუროთ და ყველა ვიდეო უნდა ჩართოთ მეგობრებო. დავისყოთ მუკბანგი, გაგიმარჯოთ. Na, ვინც ახლა ჩემნაირად ჭამთ პიცას თუ სხვა რამეს, ღმერთმა შეგარკვოთ და მეც შემარგეთ და ათხი დააფოლოვეთ მეგობრებო. რამდენი ხანია აღარ ყოფილი ვარ და ვეძებდი სამუკბანგეთ რაღაცას, ანუ სამუკბანგე ისა საშუალებას, ნუ მოკლედ აღარ მინდოდა ეს ტრადიციული ქათმის ფთემი და რაღაცები, რაც უკვე ნახეთ, მაგრამ როგორც იქნა ვიპოვე ეს პიცა და თქვენთან ერთად ვჭამდა მუკბანგსაც გავაზობთ. ასევე მოგესალმები, ძალიან მაგარი ადამიანი გაგა ზიბზიბაძეს, თომი კონეთ ლოლორმოცი, ანუ გაო შეკელაშვილი, ანუ დიჯიტალ რუ, ძალიან მაგარი ადამიანები ხართ მეგობრებო. ვეიდერ ასევე ახალი საბსკრაიბერია, მე მგონი. და გიო, გიორგის ვლოგს მივესალმები. გიო, როგორ ახარ? და შეგიძლიათ გამოიწეროთ გიორგის ვლოგს და ასევე გიორგის მუკბანგს, ანუ ამ ბიჭს ჰქონდა აქამდე გიორგის ვლოგს ენდ მუკბანგს, მაგრამ ეხლა თალთალკე არხებია გიორგის ბლოგს და გიორგის მუკბანგს. გამოიწერეთ ას, რა თქმა უნდა, და ჩემი არხი აუცილებლად დააფოლოვეთ მეგობრებო. და კიდე ერთხელ გიხსნით, რომ რა თქმა უნდა YouTube-ზე არის subscribe-ი და რა თქმა უნდა ესა Facebook-ზე და სხვაგან არის follow-ი, იგივე subscribe-ი ნიშნავს რა თქმა უნდა, მაგრამ მე subscribe-ი ვიცოდი, მაგრამ რაც ნინი თქვა, რომ დამაფოლოვეთ Facebook-ზე, YouTube-ზე, იმის მერე დავეჭვიე სიტყვას follow, იმიტომ რომ ნინი ჩემთვის ყველაფერია და სასწაული ადამიანია, ისე მახარებს, რომ ყველა სიტუაციაში ძალიან ძალიან საოცარ განწყობაზე მაყენებს. და რა თქმა უნდა მეგობრებო, თქვენ ძალიან კარგები ხართ, ვინც ჩემი ფოლოვერები ხართ, და რა თქმა უნდა თქვენ გაუზიარეთ ეს ვიდეო თქვენ სოციალურ ქსელში ყველას და უფრო მეტ ხალხს აჩვენეთ. მადლობა, ჩვენა ვართ 525, მაგრამ მეგობრებო, ჩვენ უნდა გავძლიერდეთ და უფრო მეტი გავხდეთ, მაგრამ 525, მეგობრებო, 15, სწორედ 15 ძალიან მაგარია, იმიტომ რომ ნინი არის 15 წლის და აი ყველაფერს იმას უკავშირებ. მე კიდე 25, ანუ 15 25. ძალიან გემრიელია, გამეთანხმებით, მაგრამ მე არ მიყვარს მეგობრებო, ნუ კი შევჭამ, მაგრამ არ მიყვარს მეგობრებო პეპერონი პიცები რო, ანუ მარტო კალბასი რო აქვს და ბევრი არ მიყვარს მარტო კალბასიანი პიცა და ესეთი მიყვარს, აი ბევრი რაღაცები რო აქვს, პომიდორი, მაიონეზი და სხვადასხვა რაღაცები, მაგრამ მაიონეზი კი არა, მაიმონეზი მაგარი ხარ.
Maimonezi. Bodybuilders, bodybuilders, Roman treatment, Celia Bulkzea, Mire Salmevizan, Magaradamias, Nigerebis, Chinaze, Friend Estico, Games and Games, Temo Gogberashvili, Luca, Lika Buzenize, Anodatom India Shvili, Kide, Veriko Chanturia, Nika Papalashvili, Zan, Magaradamian, Ebihat. Ну, мегобребо. Გადმოვიღოთ მეორე ნაწილი პიცა, რომელიც იგივე საი, აი კიდე. აი, ნახეთ რა მაგარია. Და მინდა გითხრათ, რომ ეს არის სახლის პიცა, სახლში გამოაცხეს. Nu arari brandul, este să-i sahli, magari pizza romelic, zalian magarma, adamian magamu atspoda, zalian sastauli, sastauli, tu mi-e pasă să adamiani. Mogi kit haut quella imat vinc ojakhebit miqurebs da vinc ar miqurebs ojakhebit quella tkens da gansakutrebit mogi kitkhav zantusis zalyan magar adamian babos romelis ari tsitsobabo mogi kitkhav didi siqvarulit da qolas mogi kitkhav babuebit papebit babuebit bebiebit da qolati qolat Martla u gemriele si pizza, martla zalian gemriele, dar azrat mi-e pas sa ime gobrevo da hedet ranairi. Ai cu el a prit șem cobili pizza. Da? Მეგობრებო, კიდე ახლა გეუბნებით, ვინც ახლა ჩემნაირად პიცას მიირთმევთ თუ რავი რამეს ჭამთ, ან მოკლედ ღმერთმა შეგარგოთ ის, რასაც ჭამთ. თქვენს კიდე შემარგეთ და არხი დააფოლოვეთ და აუცილებლად დააკომენტაროთ, დაალაიქ, დააშიარეთ. Sfarame! Sfarame? Ho! Dai, მეგობრებო, უკვე თქვენთან ერთად ყველაზე დიდი, მართლა ყველაზე დიდი, მესამე ნაჭერი პიცა. Na, მადლობა მარი, აი ესეთი ძალიან მაგარი პიცის გამოცხობისთვის და ყველაფრისთვის იმისთვის, რასაც აკეთებ. Ძალიან მაგარია.
Davis ca thamas obașii meure ci calimonati, romeni zan mi cuas pei huanari, am nu, visați ki cuas cum ești mai șegar cu tu mangram me, mejaure va pei huanugo scrili se nebismieri la me limonati tu campoti. Aia mi-a comprat una cadaccia. Ai? Nu? Ai megobrevo agarari, pizza morcha. Da, magram ceni mukbangi, chota khani kide guzeldeba. Chota ვიწორაოთ, მაგარი იქნება, იმიტომ რომ ამდენი ხანი არ ვაყოფილვარ პირნიცა. იმიტომ რომ გითხარით, რომ ისა ვეძებდი მუკბანგისთვის კარგ საშუალებებს, ანუ უცხო საჭმელებსაც მე არ მიჭამია, ანუ ზოგადად პიცა მიჭამია, მაგრამ თქვენთან ერთად არ მიჭამია. ხო და აი გამოჩნდა პიცა, როგორც ხედავთ, მქონდა პიცა და აი თქვენთან ერთად შევჭამედა. გასიამოვნეთ მეგობრებო და ვინც ეხლა ჭამთ ჩემთან ერთად პიცას ან რამეს, ჩემსავით. შეგარკოთ ღმერთმა და თქვენ შემარგეთ და არხი დააფოლოვეთ. მეგობრებო, არ დაგავიწყდეთ დაფოლოვება და არ დაგავიწყდეთ დალაიქებ, დაკომენტარება, დაშიარება და რა თქმა უნდა აჩვენეთ სოციალურ ქსელში ყველას. Da, რა თქმა უნდა, უფრო მეტი ხალხი მოიწვიეთ და მეტ ხალხს აყურებინეთ და რა თქმა უნდა, დააფასეთ. მეგობრებო და თქვენ ხართ აი ძალიან მაგარად დაფასებულები. ძალიან სასწაულები ხართ, მეგობრებო. სიმართლე გითხრათ ეხლა. Pizza დამთავრებულია, მაგრამ რა გამოდის? ლიმონადის მუკბანგი უნდა გავაგზელო? Არა, კაი, გავაგზელებ, რა თქმა უნდა, გავაგზელებ, მაგრამ ამჯერად უკვე ეს არის მი როგორც ხედავთ, ნუ ლიმონადის მუკბანგი გაგზელებულა.
limonadă, mukbangi, gagazele bulat, nu moglet. Ona. Șojopojo miuțsats mimesalmebi U89 A Gheorghi Bagdavadze Gio Lagvilava Oto Otara Zalian magari adamiani tu tsxorob bashi tu tsxorob tashi zekhujat 11 daudget kharshi da autsilebt unda daudget ძალიან მაგარი ხარ გიო, ძალიან მაგარი და გამოვიწეროთ ზეხუჯა 11-ის არხი აუცილებლად მეგობრებო და მოდი ერთად გავაძლიეროთ არხი რომელიც არის ზეხუჯა 11. ძალიან მაგარია და რა თქმა უნდა ჩემი არხის დახურობებას არ დაგავიწყდეთ მეგობრებო. იმიტომ რომ ეს თქვენი არხია მეგობრებო, მე თქვენი ვარ, მე თქვენთან ვარ და რა თქმა უნდა ეს უნდა დააფასოთ და აფასეთ კიდე. Didi madloba, qelas 535 gamomtseristvis, imito rom 15 rogos kitkhait ra zalyan mishnelovani tsifria. Magram minda kitkhrat megobrebo surprizis chesakhev, nu surprizi ra. Aba raga surprizi, ara feri surprizi ar ari. 8 dgheshi megobrebo, 8 dgheshi 192 saatshi, anu vins საათები ვისაც საათები აინტერესებს 8 დღეში ვხდები 36 წლის შესაბამისად ამისი ჩემი დაბადების დღეა 29 ივლისს მეგობრებო და ძალიან მაგარი ძალიან მაგარად თავარ განწყობა ძალიან მაგარ განწყობაზე ვარ და ძალიან მაგარ ნუ ძალიან მაგარ საქუხას ველოდები მაგრამ ნუ მოკლედ ის საქუხარი დაიგვიანებს და ის სიურპრიზი დაიგვიანებს ერთი თვე და რაც იქნება ძალიან მაგარი იქნება და თქვენთან ერთად იმას ვიზამ. აა განბოქსავ თუ როგორია? აჰო. განბოქსავ ან განბოქსავ ან განბოქსინგი დავაკეთებ ან ანბოქსინგს. ძალიან მაგარი რაღაცა არის, ძალიან ძალიან მაგარი, მაგრამ მეგობრებო მანამდე თქვენ მანამდე კიდე ერთი სიურპრიზი გელოდებათ. Magram amistuis ragaț moțta moviceut, nu moglet, zalian magari ragațari, matla zalian magari, dar atkma unda imasat cu internetul ga utau magram. Imas ședare vit male ga ukete unboxings, da male ga male anu utau, da im imestipis da guiane bulskide, mere gana hept ga cvenepta zalian magari ragațas, zalian magari ragațari, zalian magari, da matla. Ძალიან გაგიხარდებათ მეგობრებო, ძალიან მაგარი, მაგრამ ზოგს შეიძლება უკვე გაქვთ, მაგრამ ნუ მოკლედ ცოტა ინტრიგას ჩავაგდებ ნეტა რა, რა სიურპრიზია ან ეხლა მალე, ან ეს თვეში. ამისთვის რა თქმა უნდა, უნდა დააფოლოვოთ არხი, დააკომენტაროთ, დაალაიკოთ, დააშიაროთ და მოკლედ ყველაფერი გააკეთო. ეს მე ვარ ბირო. ეს კიდე ჩემი არხია მიროს ჩანელ და თქვენს ათხართ მიყურებთ მე და ჩემ არხზე მიროს ჩანელ. კი, ეს ჩემი არხია მიროს ჩანელ, მაგრამ ეს სინამდვილეში თქვენია და თუ გინდათ რომ უფრო მალე გახდეს, უფრო გამტკიცდეს თქვენი როა, აუცილებლად მეგობრებო, აუცილებლად დაალაიქეთ ვიდეო, აუცილებლად დააფოლოვეთ არხი და აუცილებლად დამაფასეთ მეგობრებო და რა თქმა უნდა მაფასეთ და კიდე ერთხელ დიდი მადლობა 525 გამომწერისთვის და როგორც ხედავთ 15 რაღაცაი გამოყოფილათ ვამობ იმიტომ რომ გამორჩეულად მიყვას 15 მეგობრებო და უკვე იცით უკვე ვიდეოში ვთქვი და ძალიან მაგარია აბა ძალიან მაგრად გახარებული ვარ და ძალიან მაგარი აჰა მეგობრებო რაც არ გინახიათ მეგობრებო ზოგადად გინახიათ და ზოგადად გიჭამიათ პიცა, მაგრამ ჩემ არხზე პიცის მუკბანგი არ ყოფილა. აი, რატო ვიგვიანებ ხოლმე და რატო დავიგვიანე ამდენი ხანი? აუცილებლად დაალაიქე, აუცილებლად დააფოლოვე, აუცილებლად
Da comentarii da auzi la vla da ziare da gaziare da ziare arhi da dai lo de zalien magari surprizi melo de ba metz tum sa mi arvici dat cum am da surprizi arvici magram arum nisa rogo da es surprizi ari zalien magari anu ma e halarat melo de ba male da kide es tueshi megobrevo da dat cum am da megobrevo al daga vici de torvadreshi anu suragat vin saate bitituliz, me saate bitituli holme, oela pes, dar am atot ce da bade bistres, oela pes, bituli holme saate bitta, uzda ot saati ani formatit, ari isa as sot mozda tormeti saati. Zaldian magari da za vin saate bitituliz a iesari, magram utem si da zame si verget uit, mes magram ai saate bitki nam bilet am den dar ce mego brebo. Dar va dreși ce mi-a dat de biscuit, dar tu ratkmaunda, dar mă pasep zalian cargi cineva, da, zalian magari surprizi, melo de bada, gelo de bada, quens, est tu ești magram, arda ca biscuit ro, est tu unde, ide, zalian magari surprizi, gelo de bada, zalian male, gelo de bada, magram, acest iar vicirari, magram, quentanetat, Orius an gan box sau an box sau da moglet quella pes ciao box sau da moglet quella pes gawa ketep tkuen tavaria da like da commentare da share gaziare da follow arhi abahe megubrebo like comment share subscribe nu subscribe ho nu moglet rogor una gahte chemi followerebi unda una șecui de ce marxe, una da titel subscribes, da arhi da follow deba, megobrevo arhi da follow deba, da ratkma unda zaritska aktivuret da quella funcție ce auzet, quella romogi videt, quella video, ratkma unda es chemze ukete sa titi da es chemze adre icit, anu moglete zot humuzat scuna metu ma procent ma icis, magram ima nu in saritis, cerki de tu arse bopsi, neseti adamianebi, tkentuis vamobro, როცა გააქტიურებ ზარს, აუცილებლად უნდა ჩაუტოთ ყველა, ანუ მოკლედ სამი რაღაცა არის ზარის გააქტიურების დროს, რომ არ მოგივათ ვიდეოები, ან იმის მიუხედავად ზარი რომ გააქტიურებული იყოთ, ანუ არის კიდე რომ პერიოდულად მოგივათ, ანუ ხანდახან და არის კიდე ყველა ვიდეო, ყველას თუ ჩაუტოთ მესამეს, მაშინ მოგივათ ყველა ვიდეო, მეგობრებო, ეს რა თქმა უნდა 99%-მა და მეტმაც იცის, მაგრამ თუ კიდე ხართ ისეთები ვინც არიცის, აი ესე გააკეთეთ და რა თქმა უნდა დამაფასეთ მეგობრებო და რა თქმა უნდა დააფოლოვეთ მიროს ჩანელი რომელიც არის თქვენი მეგობრებო კი ჩემია მაგრამ ეს თქვენია იმიტომ რომ თქვენ რო არა მე ეგეთი წარმატებული ვერ ვიქნებოდი და რა თქმა უნდა ნინის ამაში ყველაზე დიდი როლი მიუძღვის ნინი ნელიკო მარიტიკო და თუნა ირაკლი ძალიან მაგარი გახარებული ვარ და ძალიან მაგრად გაგიმაროთ ყველას ჩემებს ნუ მოკლედ ყველა ჩემებს ნათესავებსაც და ფოლოვერებსაც აბა ჰე მეგობრებო ეხლა კი დაგემშვიდობებით და რა თქმა უნდა არ დაგავიწყდეთ და ფოლოვე და კომენტარი და ლაიკე და შეარე გაზიარე და მოკლედ ყველაფერი გააკეთე აბა ჰე